სალამი კრასატულიებო. ეს არის გადაცემა ჩანგალი და მე მისი სამე ლუჩი წამყვანი ვარ სანდრო. აუ, ბოდიში მეგობრებო, კაი ხანი არ დამიჯღებია და Любовь, огонь, секс, страсть, всё здесь вообще. Юмор, всё. გამოიწერეთ ჩვენი არხი თუ შეიძლება ჩანგალი. Активируйте там знак звонок. Всё там. კომენტარები დაწერე, вообще всё. Я самый лучший здесь вообще. გამოიწერეთ ყველგან რა, вообще повсюду გამოიწერეთ არხი და დაგვიწერეთ კომენტარები, какие-то для русские, русские бабы просто напишите там комментарии и всё. Любовь. წინა გადაცემის კომენტარებში დაგვიწერეს, რომ ტომაჰაუკი ბალისტიკური რაკეტა არ არის, ფრთოსანი რაკეტაო. კი ბატონო, ვაჟღერებ ამ ეპიზოდში და ბოდიში ვიხდი წინა ეპიზოდის გამო, თურმე ტომაჰაუკი ყოფილა ფრთოსანი რაკეტა და არა ბალისტიკური. თუ რომელიმე ჩემი გამომწერისთვის და მაყურებლისთვის რამე შეიცვალა ამ ინფორმაციის შემდეგ, გთხოვთ დამიწერეთ კომენტარებში.